Prezident Marcea ne-a bistarigi gamu atschada. Visage biatuara piruelii octombrie. Orșabati dre politiculi partii bistus. Ce n-ar scăpa să scot octombrie zanișului arceu ne biro de sat. Școala factura să cântăm lizbolos da iisco. Rezit și a cerut filișii. Dăm să ne bistu ce am usla da brunebat. Spetraz misuaneci. Sofeli s-a dat mosahle obase da poliția și orista pe rispireba. Poliția ne bistu ce tu habuliari cu mosahle. Și ne buli ce tu habuliari mosahle. Compensația dumilisana slot, șantaj și pacte organizația Sartașor Sogamciru Alobași, Nina Hatis, Kati Metzhreachta, Norcurian Dumil Sargos, excluziuri masala romelis Mandres Gad Mokca, Saris Mark Malenis, Eka Gigaurcena, Nana Hatis, Kati Saoblis, Ozdat Hutmet Utiani Audio Chanazari, Sartașor Sogamciru Alobași, Sakartlos director de Gamge Obistaj de Mare, Nina Hatis, Kati Samsahurden, Uhmaurot Saslos Tchoven, Sansotki, compensația este carg recomandația Stavazoben, Uprometis, Uaris Mirebishem, Degmas Daem Ukrenom, Mahali Samsahuris Modzebnega უჭირდებოდა. Აქ თუ არა ამ ყველაფერს პოლიტიკური მიზეზი არჩევნებამდე ორი თვით ადრე იმ თანამშრომლის გათავისუფლებამ, რომელიც ხელისუფლებისადმი კრიტიკული დასკვნებით გამოირჩეოდა, ეჭვები თავიდანვე გააჩინა. ამ ეჭვებს დღევანდელი აუდიო მასალა კიდევ უფრო ამყარებს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ყოფილი თანამშრომელი აცხადებს, რომ ორგანიზაციის აღმასრულებელმა დირექტორმა და ბორდის თავმჯდომარე მარკ მალენმა 20 ივლისს ის სამსახურიდან შანტაჟის გზით გაუშვა. ხატისკაცმა ამ თემაზე საუბარი მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც დღეს დაგეგმილი გამგეობის ხდომა ჩაიშალა, რადგან მარკ მალენი ამერიკაში წავიდა. ამგვარი სქემა შემომთავაზეს. პირდაპირ მითხეს სტადი სვანეთში, სვანეთში ჩემი ოჯახი ბავშვი ახლა იქ არის და პირდაპირ მიმითითეს, რომ ეს სვანეთში წადი. Ire egret წოდებული ვითომ შვებულება, თუმცა არ მიცე ინტერვიუები მედიას. Იმ წუთზე უარი განვაცხადე ამგვარ გეგმაზე და ამ შემთხვევაში უკვე მითხრეს, რომ რეალურად მაშინ ვერ მოხდებოდა ჩემთვის ვერც კომპენსაციის მოცემა, მარკო მითხრა კიდეც, რომ მე ხო გამიჭირდება ამ შემთხვევაში შენთვის კარგი რეკომენდაციის გაწევა და იცოდე ეს შეიძლება შენთვის იყოს საზიანოც მომავალი სამსახურის მოსაძებნად. Შვი რომ ეს იყო ერთგვარი შანტაჟი და ზეწოლა იმასთან დაკავშირებით, რომ მე კონკრეტულად მათ დასახულ მოგონილ გეგმას არ დავექვემდებარებოდი, მე შესაძლოა შემქმნოდა პრობლემები. ორგანიზაციის აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური აცხადებს, რომ ნინა ხატისკაცი ცრუობს, როდესაც შანტაჟზე საუბრობს. რაც შეეხება შანტაჟს, ეს მე მგონი არ არის გამართლებული მისი მხრიდან, რომ ასეთ რაღაცეებზე საუბრობს და ჩრდილს აყენებს ორგანიზაციას. ადამიანი, რომელიც ამდენ ხნის განმავლობაში მუშაობდა ორგანიზაციაში და თუკი იგი ნამდვილად გრძნობდა კავშირს ამ ორგანიზაციასთან და ფიქრობდა, რომ ეს არის ნამდვილად კარგი ორგანიზაცია და ეგეთი რაღაცეები აქ არ ხდება, იმიტომ რომ თუ ეგეთი რაღაცეები ხდება, მაშინ ნორმალურმა ადამიანმა არც უნდა იმუშაოს ამ ორგანიზაციაში. Მე ვფიქრობ, რომ ეხლა ამ ყველაფრის განცხადება ძალიან არაეთიკურია. ნინა ხატისკაცმა მეცხრიარს ისფარული ჩანაწერი მიაწოდა, სადაც მისი, მარკ მალენისა და ეკა გიგაურის საუბარია ჩაწერილი. საუბარში ისმის, როგორც თავაზობს მარკ მალენი უკვე ყოფილ თანამშრომელს დუმილის სანაცვლოდ კომპენსაციას და მომავალ კარიერაში ხელშეშლით ემუქრება. Იმის გამო რომ შენ თვლი რომ უსამართლოდ მოგექცენ, თუ შენ გადაწყვიტე რომ შენთვის მნიშვნელოვანია მსოფლიოს უთხრა რომ უსამართლოდ მოგექცენ, მაშინ მსოფლიო მოვა ჩვენთან და გვეტყვის რომ ჩვენ ნინას მოვექეცეთ უსამართლოდ. ჩვენ კი მოგვიწევს ამაზე პასუხის გაცემა. მე არ მინდა ამ პასუხის გაცემა. ჩვენ გავცემთ ამ პასუხს, მაგრამ მე არ მინდა. მე მირჩევნია ამაზე არ ვილაპარაკო. მე მირჩევნია თქვა რაიმე მსგავსი. ისიც რა ნინა დიდი ხანია მუშაობდა ჩვენთან და მან ბევრი კარგი რამ გააკეთა. მას ყავს პატარა ბავში და მას უნდა წასვლა და ჩვენ მას მხარი დაუჭირეთ. და ის არაჩვეულებრივი ადამიანია. Media ekspert Ია ანთაძის აზრით, ჩანაწერის გამოაშკარავების შემდეგ დასტურდება ეჭვი, რომ ხატისკაცის გათავისუფლება მხოლოდ შიდა ორგანიზაციული დაპირისპირება არისო. Ეს ჩანაწერი პირადად მე მიდასტურებს ერთ ფაქტს, რომ ჩემთვის ძალიან უსიამოვნო. მიჩნდება ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ როდესაც დადგება არჩევნების დღე და როდესაც სწორედ ესეთ კომპეტენტურ ორგანიზაციას კითხავენ აზრს იმასთან დაკავშირებით, რამდენად ლეგიტიმური არის არჩევნების შედეგი, რომელსაც ხელისუფლება აქვეყნებს, აი მაშინ უკვე შეიძლება საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პოზიცია ჩვენთვის იყოს კითხვის ნიშნების მატარებელი.
ნინეხატის კაცი მისი გათავისუფლების პოლიტიკურ მიზეზე არ დღესაუბრობს და აცხადებს რომ ფარული ჩანაწერის მოსმენის და დაშანტაჟების მცდელობის გაგების შემდეგ დასკვნები თავად საზოგადოებამ გააკეთოს. Zustat ori tve sa parlamentu arčevne bamde, pirulat sa kartulus istoria și kveqnis prezident ma sa parlamentu arčevne bi orșabac danișna. Ramderat misagabia piruli oktomberi politikuri partie bistus. Opozicia atxadeps rom mjobesi ikneba da arčevne bi ara dasac kreși aramet oktombris bolus danișnul iqo. Partie bishi șobarom aktiur sa arčevno pazași didi kalakabis mosakhleoba dasasoneblat ikneba gasuli da amom pčevoltan shekhodra srulpasovnat vermu aherxeben. Amis garda problemas kveqnis tsavlis datsqebis tarixis erti precedenti sakartveloshi ukve iqo. 2006 tsels sasstavlo tsilis guian დაწყებამ არჩევნების დროს ამომრჩევლის აქტიობაზე იმოქმედა. Prezidenti დარწმუნებულია რომ ოქტომბრის არჩევნები კიდევ ერთი დასტური იქნება ქართული დემოკრატიის სიმწიფისა და სიცოცხლის უნარიანობის გადაიდგმება უნიშნულოვანესი ნაბიჯი ჩვენი სახელმწიფო ებრიობის შემდგომი გამტკიცების გზაზე. Მოლოდინის მიუხედავად არჩევნები არა 5 არამედ 1 ოქტომბერს დაინიშნა. სიმბოლოებით გაჯერებულ ქართულ პოლიტიკაში განსაკუთრებული დატვირთვა რიცხვებსაც აქვთ. გამოცხადებიდან 5 დღეში ჩვენ გვექნება საშუალება რომ წილი ვყაროთ ასე ვთქვა და ჩვენი ნომერი გახდეს ცნობილი და დაგვრჩება საკმაოდ რო იმისთვის რომ ნომერი მივიტანოთ ამავდროულად. ხუთიანის ასოცირება უკვე ძალიან სერიოზულად არის მომხდარი ნაციონალურ მოძრაობასთან და დამატებითი ზომების მიღება არ ჩათვალა საჭიროდ. გარდა ამისა, ადვილი შესაძლებელია რომ ქართულ ოცნებას ვთქვათ მოეთხოვა 7 რიცხვი ან ქონოდა იმედი იმისა რომ 7 რიცხვში ჩატარდებოდა და მე ვფიქრობ სალაპარაკო არ დაუტოვა არჩენი 7 და არჩემი 5. Arčevnebis 7 rīcxvši danišnvas ar varaudobden kartul ocnebaši, romelic saarčevnu biuletenši soret am rīcxvis gastrovi ikneba aghnishnuli. Tina Khidasheli 6 წლის წინანდელი გამოცდილების საფუძველზე აცხადებს, რომ წინა საარჩევნო პერიოდის ეფექტი და არჩევნებზე ელექტორატის გამოცხადება შეიძლება იმაზეც იყოს დამოკიდებული, თუ როდის დაიწყება სასწავლო პროცესი. Თავარი კითხვა, რომელიც მე მაქვს ხელისუფლებასთან დღეს, ის არის სკოლას როდის იწყება. Pentru a care găsești probleme, pentru că nerecunoscut băsos, cu toate că merzând în șoli arce unde bine, odată să scolă facturile, să câte mulți bolos dai. Rătit și e cerest filișii, dăm să ne blăbim ce am usla de brune bade, să conțeriozul problema e cum aș fi arce unu campanie, zic că lăcși ce dar. Probleme vi sarce unu perioadă ce elu de bine Cristian Democratebiț. Mati lideri vara u dobsom droi simțele da mosahle ubi zapuși, da sa să ne blăd gasul, potențiuri parlamentare bispuiți da poleba ikneba. Ძალიან რთული იქნება საარჩევნო კამპანიის წარმოება ამ თვალსაზრისით, ალბათ ხელისუფლება ამაზეც თვლის. მაგრამ ოპოზიციის ბოვალეობა არის არსებული რეალობა, გამოიყენოს თავის ასარგებლოდ. რო ჩვენ გვექნება ძალიან ცხელი აგვისტოს, ძალიან ცხელი სექტემბერიც და ამორჩევლის აქტიურობა მიუხედავად იმისა, რომ პრაქტიკულად საკურორტო სეზონს ემთხვევა საარჩევნო კამპანიის პერიოდი, მე ვფიქრობ რომ იქნება ძალიან მაღალი. Არჩევნების დღე გამოცხადებულია. პრეზიდენტმა თარიღის დანიშნვასთან დაკავშირებით დოკუმენტს ხელი უკვე მოაწერა. პარტიებს კი ზუსტად 30 დღე რჩებათ პარტიული სიებისა და მაჟორიტარი კანდიდატების წარსადგენად. Თავმწუთებში სოციალურ ქსელებში ვრცელდება ცნობა, რომ მიხელ სააკაშვილმა არჩევნები ბიძინობის დღესასწაულზე დანიშნა. ჩვენ გადავამოწმეთ ეს ინფორმაცია და აღმოჩნდა, რომ საქართველოს სამოციკლო ეკლესია ყოველ წელიწადს ახალი სტილით 1 ოქტომბერს ქართველი წმინდანის ბიძინა ჩოლოყაშვილის ხსენების დღეს აღნიშნავს, ასე რომ 1 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნები ბიძინობაზე გაიმართება. Maskeri ძალაში შედის, თუმცა მეცხრე არხის მაესტროსა და კავკასიის ყურების საშუალება მოსახლეობის დიდ ნაწილს ისევ არ ექნება. Რამდენიმე დღის წინ ცნობილი გახდა, რომ ტელევიზიებმა საკაბელოებს პაკეტში ჩართვის შესახებ თავად უნდა მიმართონ, რაც პროცესს დროში წელავს. ამის მიუხედავად მეცხრე არხმა კანონის თანახმად მარეგულირებელი კომისიის მიერ გადაცემულ მისამართებზე საკაბელო ოპერატორებს ოფიციალური შეტყობინება უკვე გაუგზავნა, თუმცა მითითებულ მისამართზე DHL-მა 8 საკაბელო კომპანია ვერ მოძებნა. ამის გარდა კანონით დაკისრებული ვალდებულების მიუხედავად საკაბელო კომპანიების უმეტესობა ტელევიზიებს ტექნიკურ პრობლემებსაც უქმნის. სწორედ ამ ფაქტების გამო არსებობს სერიოზული ეჭვი, რომ მასკერის მოქმედება, რომელიც დროში ისედაც შეზღუდულია და მხოლოდ ორ თვეს მოიცავს, კიდევ უფრო შემცირდება. აღნიშნულ მისამართზე საბავშვო ბაღია. ამის სამართზე კი ბოლქვაძეები ცხოვრობენ. კომპანიაში აცხადებენ, რომ საკონტაქტო პირი სხვა მისამართზე გადავიდა. მსგავსი პასუხებით დაბრუნდა მეცხრე არხის მიერ კომუნიკაციების ეროვნული კომისიისგან მოწოდებული საკაბელო კომპანიების სიის მიხედვით DHL-ით გაგზავნილი რამდენიმე წერილი. არ იძებნებიან ამ მისამართებზე ეს საკაბელო ოპერატორები, რასაც მოგვცა ჩვენ მარეგულირებელმა. კომუნიკაციების ეროვნული კომისიის გადაწყვეტილებით კერძო საკაბელო კომპანიებს მასკერის კანონის ამოქმედებისას მაუწყებლობის გავრცელების მოთხოვნით თავად მაუწყებლებმა წერილობითი ფორმით უნდა მიმართონ. ყველაფერში იგებენ დროს, რომ არჩევნები რო გამოცხადდება, მერე დაიწყოს რაღაც პროცესი. კომისიის მხრიდან კანონის დარღვევაზე საუბრობენ არასამთავრობო ორგანიზაციები.
Comisiam sacabelu operatorii bisraudeno bisa dabunente bisesa hebgaucela absolutat urtier gamom ritschavi informatia rat gunebrivia chuen guishlis khelso davakudet maskeris shesrulebis efektianobas. Amas garda maskerishi monatsile telekompaniebs problemebi aktu randomime sacabelu arxtan. Როგორც აღმოჩნდა, კერძო საკაბელო კომპანიებს ქსელში დამატებითი არხების ჩასართველად შესაბამისი აპარატურა არ გააჩნიათ. რაც არის ტექნიკური შესაძლებლობა, იმის ფარგლებში ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად გავაკეთოთ ყველაფერი. არჩევნების თარიღის დასახელების მიუხედავად, მასკერის ამოქმედების ზუსტი თარიღი ჯერჯერობით უცნობია, თუმცა კანონი პრეზიდენტის საკანონმდებლო აქტის მიღებისთანავე უნდა ამოქმედდეს. მასკერი არჩევნების დღემდე გაგრძელდება. ამ პერიოდში საკაბელო არხები ვალდებულები არიან ყველა მაუწყებელი ჩართონ. Hold cartul ეცნება არ აღიარებს წესს, არის ფრაზა ნაციონალური მოძრაობის ფასიანი პოლიტიკური რეკლამიდან. ნაციონალები კოალიციას მოუწოდებენ შეუერთდეს საარჩევნო ქცევის წესების დეკლარაციას და ხაზგასმით აცხადებენ, რომ hold cartul ეცნება არ უერთდება დეკლარაციას. თუმცა კოალიციაში შემავალი სუბიექტების გარდა მართველი პარტიის ინიციატივას კიდევ 5 პოლიტიკური პარტია უარყოფს. მეტიც ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ნაციონალური მოძრაობა თავად არღვევს დოკუმენტით დადგენილ იმ წესებს, რომელზე ხელის მოწერასაც სხვების განითხოვს. Ჩვენთვის ძალიან სამწუხაროა, რომ ქართული ოცნება ჯერჯერობით ვერ ჩამოყალიბდა ამ პრინციპებთან დაკავშირებით. ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანი ქართულ ოცნებას პერსონალურად მიმართავს და აღნიშნავს, რომ ოცნების გარდა დეკლარაციას ძირითადი პოლიტიკური პარტიები უკვე შეუერთდნენ. ძირითადმა პოლიტიკურმა მოთამაშეებმა გაიზიარონ ის პრინციპები, რომელიც დაეხმარება სამართლიანი და პატიოსანი არჩევნების ჩასატარებლად და ამიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ქართულ ოცნებას შემოუერთდეს დეკლარაციას. ხაზგასმით არის გამოყოფილი ქართული ოცნება ნაციონალური მოძრაობის ფასიან პოლიტიკურ რეკლამაშიც. მხოლოდ ერთადერთ ma partiam ქართულმა ოცნებამ უარყო წესი. ცრუობს ხელისუფლება კიდევ ერთხელ, ვინაიდან ამ დეკლარაციას ხელი მოაწერა სულოთმა პარტიამ, ესე იგი რეალურად ეს არის სატელიტი პარტიები, მემარჯვენეები, ქედემე იქნება ეს თუ ETP, ყოველ შემთხვევაში უამრავი პარტია კიდევ რეგისტრირებული საქართველოში და რატომ მაინდა-მაინც აქცენტირება არის გაკეთებული ქართულ ოცნებაზე? სწორედ იმიტომ, რომ სამიზნე მათთვის არის მხოლოდ ქართული ოცნება. ნაციონალების შეთავაზებულ საარჩევნო ქცევის წესების დეკლარაციას კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი სუბიექტების გარდა არ უერთდებიან ლეიბორისტული პარტია, დემოკრატიული მოძრაობა, ქართული დასი პარტია, თავისუფალი საქართველო და მწვანეთა პარტია. ეს არის ნაციონალური მოძრაობის კიდევ ერთი მცდელობა, რომ თავი წარმოაჩინოს განსაკუთრებით უცხოელთა თვალში, როგორც დემოკრატიული ძალა. ამ დეკლარაციის გამოქვეყნებით ნაციონალური კიდევ ერთხელ იჩენს უპატივცემულობას კანონის მიმართ და ამბობს, რომ ესე იგი კანონი შესრულებას მე კიდე თურმე დამატებითი დეკლარაციის გაფორმება ჭირდება. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ დეკლარაციის დადგენილ შეზღუდვებს ნაციონალები პირველ რიგში თავადვე არღვევენ. მესტიის შეხვედრა, როდესაც ბატონი ბიძინა ივანიშვილი ხვდებოდა მესტიაში მოსახლეობას და როდესაც იმავდროულად აი ესე წითელ მაისურებში ნაცმოძრაობის აქტივისტები და პირდაპირ ახალგაზრდები, ახალგაზრული ფრთა მათ დაახვედრეს. საარჩევნო ქცევის წესების დეკლარაციის თანახმად იზღუდება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, ასევე სხვა პარტიის აქციაზე აქტივისტების მობილიზება. მასპინძლობა ქრისტიან დემოკრატებისგან და მწვადის ფესტივალად გადაქცეული წინა საარჩევნო შეხვედრა. მოგელაძის უწყება უკვე დაინტერესდა გურჯაანის დიდების მემორიალთან გაშლილი სუფრით. საქმე შეიძლება კახელების მწვადით მოსყიდვასთან კონდეს. პარტიის ლიდერების უარყოფის მიუხედავად მათი მხარდამჭერები აღიარებენ, რომ სუფრა ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის თანხით გაიშალა და ხალხს პროდუქტებში საკუთარი ფული არ დაუხარჯავს. ხორცით, პამიდრითა და კიტრით დატვირთული გურჯაანელები ქალაქის ქუჩებში არც არავის უნახავს, თუმცა პარტიის ლიდერები ამბობენ, რომ მათ მოსახლეობა გაუმასპინძლდა. ქრისტიან კრატებს შესაძლოა გურჯაანის ცენტრში გაშლილი სუფრა ხუთმაგი დაუჭდეს. ათასკაციანი სუფრა ქრისტიან დემოკრატებმა კახელებს გურჯაანში დიდების მემორიალთან გაუშალეს. წვადი პური და ღვინო პარტიის შეხვედრაზე მისულ თითქმის ყველა ამომრჩეველს ერგო. თავად ქრისტიან დემოკრატები მასპინძლობის ფაქტს უარყოფენ და აცხადებენ, რომ საერთო სუფრა ხალხმა გაშალა. თქვენი ცდროკი ხმართლა პური, კიტრი, პომიდორი და წვადია. თავიანთი ჩამოტანილი იმ ადამიანების, რომლებიც საგძლად ისედაც აპირებდნენ რაღაცის წამოღებას. ჩვენ უბრალოდ მათთან ერთად მოვახდინეთ მხარდაჭერა ამის ორგანიზებს და მეტი არაფერი. ქრისტიან დემოკრატებისგან განსხვავებით შეხვედრაზე მისული მოსახლეობა ფულის შეკრებას და საერთო ხარჯით სუფრის გაშლას კატეგორიულად უარყოფს და პარტიის წარმომადგენლებს მასპინძლობისთვის მადლობას უხდის. მადის ფესტივალია, ოდო წამოვედით. დამაგრება გათმა. ქრისტიან
გამიძიე ეს ხალხი? ეს ხალხი ვინდა პატიჟა აქ საქართველოს? ვინდა პატიჟა? კრისტიან დემოკრატების გულუხვებას განსხვავებულად აფასებს არჩევნებისა და პოლიტიკური ტექნოლოგიების სპეციალისტი კახი კახიშვილი. ექსპერტი აცხადებს, რომ კანონის მიხედვით პარტიის მიერ ამომრჩევლისთვის ნებისმიერი მომსახურების გაწევა ამომრჩევლის მოსყიდვად მიიჩნევა. Мы фикроб, რომ ნიშნები არსებობს იმისი, რომ კონტროლის палата შეისწავლოს ეს ასეთი მოქმედება, მაგრამ მეორეს ხრო კიდე ერთხელ ვაცხადებ, ვირტუალურად შეიძლება ხელისუფლებას აწყობდეს კიდევაც ყველა პოლიტიკური სუბიექტის მათ შორის კონსტრუქციული პოლიტიკური სუბიექტის დაჯარიმებაც კი, რომ უცხოელებს შეუქმნას ისეთი სურათი, რომ ერთიანი მიდგომები აქვს. კრისტიან დემოკრატიული მოძრაობის მიერ ამომრჩევლის გამასპინძლებით სახელმწიფო აუდიტის სამსახურიც დაინტერესდა. პრესამსახურის ინფორმაციით ფაქტის შესწავლა უკვე დაიწყო. სვანების დაშინება სპეცრაზმით ცდილობენ მოსახლეობასა და პოლიციას შორის სოფელ ლიფარში დაპირისპირება. ერთ-ერთ პოლიციელსა და ადგილობრივებს შორის მომხდარი ინციდენტის შემდეგ წუხელ სოფელში სპეცრაზმი გამოიძახეს. პოლიციის ხუთი პიკაპი გამგებლის სახთან მთელი ღამის განმავლობაში პატრულირებდა. მოსახლეობა დაშინების ფაქტებზე საუბრობს წუხანდელ ამბავს წინუძღო და ოპოზიციის მომხრე ერთ-ერთ მოსახლეზე ფიზიკური ანგარიშწორება ბიძინა ივანიშვილის სვანეთში ვიზიტიდან მეორე დღეს ის 4 პოლიციელმა სცემა. სვანები პოლიციის მხრიდან ზეწოლის შეწყვეტას ითხოვენ. Mestis municipalitetis sopel Lipharshi adgilobrivebi politsiis mkhridan mat dashinebaze saobroben. Lipharelebis tkmit sopelshi tsuxel pikapis markis 4 avtomobilit spets danishnulebis razmis tanamshromlebi gamochnen. Polisia ki 1-3 kurbi da artqa khmere chaydio amozdio da ra raskoge politsias. Gamosul angaret, mara titon sheshinebuli vart ukve da. Da isi ambobe ro politsia zala. O, ra khan bombosia es sopeli ar motont es sopeli. Incidents წინ პოლიციელების მიერ ოპოზიციის მხარდამჭერის ირაკლი პირველის ცემა უძღოდა. იფარში ბიძინა ივანიშვილის ვიზიტიდან მეორე დღეს პირველს 4 პოლიციელმა ცემა. გუშინ საღამოს კი ირაკლი პირველის ოჯახის წევრები ერთ-ერთი სამართალდამცავის ოჯახის წევრებს დაუპირისპირდნენ. ამის შემდეგ პოლიციელის ოჯახმა სპეცრაზმი გამოიძახა. კოალიცია ქართული ოცნების მესტიის მაჟორიტარობის კანდიდატი ვიქტორ ჯაფარიძე იფარში მომხდარს ბიძინა ივანიშვილის მესტიაში ვიზიტის დროს ადგილობრივების აქტიურობას უკავშირებს. ერთ-ერთი პოლიციელი და ლიფარის მაცხოვრებელი შეხვდნენ ერთმანეთს, რაღაც შელაპარაკება მოხდა, მე მან გადარეკა სოფელში, იმის მშობლები დახვდნენ და მოხდა ისევ ინციდენტი. მე როგორც ვიცი, 5-6 პიკაპი იყო ასული, ნუ პოლიციელებით. ეხლა მე ვერ ვიტყვი, რომ იქ რაიმე პოლიციელებმა ვინმე შეურაცხყოფა მიიღეს, ნამდვილად ვერ ვიტყვი გუშინდელ დღეზე, მაგრამ ნუ ეხლა პოლიციელების შეწუხებული არის უკვე მოსახლეობა. შეშინებული შეწუხებული არის მოსახლეობა. იფარის პოლიციის ქვეგანყოფილებაში მომხდარს ადგილობრივების მონაგონს უწოდებენ. პოლიციელ დავით ხორგუანის ოჯახის წევრები კი ინციდენტში მათ მონაწილეობას გამორიცხავენ. პიკაპი იყო 4 პიკაპი, 4. არა. არა, ადამიანს კითხეთ, რა. არ მიგვიღე არაფერი. პოლიციის დამატების ძალები მე არ გამომიძახებია, ეს იმიტომ ფიქრობს მაგას, რომ რო ჯდებოდა მანქანას ნახეთ თუ არ გიჩივლოდა, მე გავიცინე შენ კი არა მე გიჩივლებ და ზუსტადაც იმას დაემთხვა. თქვენი შვილი რა კავშირში? თქვენი შვილი რა კავშირში? არაფერ კავშირში არ არის. სრულ ინფორმაციებს იძლევიან და იმ კავშირში. სოფელ ლიფარის მცხოვრებლები პოლიციის მხრიდან ზეწოლის შეწყვეტასა და გუშინდელი ინციდენტის გამოძიებას ითხოვენ. კონკურენტ მე-9:09 საათზე ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98. საქართველოს კვლევითი ინსტიტუტის ანგარიში დაყადაღებული ამის შესახებ ინსტიტუტის ხელმძღვანელმა დღეს განაცხადა. ინსტიტუტისთვის გაურკვეველია დაყადაღების მიზეზი, არც ერთი სახელისუფლო უწყება პასუხს ამ კითხვაზე არ ცემს. სასამართლომ განაცხადა, რომ ინსტიტუტი მხარე არ არის და ამიტომ საქალაქო სასამართლო ვალდებული არ არის მას ინფორმაცია მიაწოდოს. იურისტებს მიაჩნიეს, რომ ყველანაირი კონსტიტუციური ნორმა დარღვეულია დაყადაღებული ანგარიშების გამო, შესაძლოა კვლევითი ინსტიტუტი დაიხუროს. საქალაქო სასამართლოს ბრძანებით კვლევითი ინსტიტუტის ანგარიში დაყადაღებულია, თუმცა ინსტიტუტში ყადაღის გადაწყვეტილება არც წერილობით და არც ზეპირი ფორმით არ მიუღიათ. გაურკვეველია როგორც დაყადაღების მიზეზი, ისე ის ორგანიზაცია, რომელმაც სასამართლოს მიმართა. საქალაქო სასამართლოს სისხლის სამართლის კოლეგიის კანცელარის უფროსის ბატონ ნიკოლოზ მერგველაშვილის წერილიდან უკვე იპოვოდა, რომ ინსტიტუტი არ იყო ამ შემთხვევაში არც ბრალდებული, არც ხარე და შესაბამისად წერილის თანახმად ინსტიტუტმა ვერ მიიღო კონკრეტული განმარტება. Ve tu ramizezit adevs institutis angaris qadaga.
ინსტიტუტში მხოლოდ ვარაუდობენ, რა შეიძლებოდა გამختარიყო დაყადაღების მიზეზი. იხსენებენ ორგანიზაციის ანგარიშზე დარიცხულთან ხებს და ასევე იმ ფაქტსაც, რომ ინსტიტუტის ორი დამფუძნებელი ქართული ოცნების წევრია. Ინსტიტუტის საქმიანობისთვის შემოწირულობა განახორციელა ბატონობის ძინა ივანიშვილმა, თუმცა ვიტყვი, რომ აღნიშნული შემოწირულობა აბსოლუტურად კანონის ფარგლებში მოხდა და ამასთან დაკავშირებით რაიმე ეჭვების საფუძველი არ შეიძლება ქონოდა არც ჩვენ და არც ხელისუფლებას. კანონის ის ნორმა, რომელიც იძლევა აი ასეთი ყადაღის დადების საშუალებას, აშკარად არაკონსტიტუციურია. იმიტომ რომ პირდაპირ ეწინააღმდეგება, პირდაპირ აღდგეს კონსტიტუციის იმ ბულს, რომლის მიხედვითაც როგორც ფიზიკურ, ასევე იურიდიულ პირს უფლება აქვს გაეცნოს სახელმწიფო დაცემულებაში მის შესახებ არსებულ ინფორმაციას. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მიიჩნევენ, რომ ინსტიტუტს სამართლებრივად ყადაღის მოხსნის ყველა გზა მოჭრილი აქვს, რადგან გაურკვეველია როგორც ყადაღის მიზეზი, ისე მომჩივანიც. თუმცა ადვოკატები აპირებენ ევროპის სასამართლოებს მიმართონ. Ჯერ სასამართლოს უნდა მოუგო პროცესი და სასამართლომ უნდა თქვას, რომ აი ის აქტი, რომელთაც სასამართლომ უარეგით რამდადგილების გამოცემაზე იყო უკანონო და მერე სასამართლოს უნდა მოუგო კიდე მეორედ დავადა უნდა თქვა, რომ ეს დაყადაღებაც იყო უკანონო და აქედან გამომდინარე აი ეს ამის მიღწევა დღევანდელ ქართულ სასამართლოში პრაქტიკულად შეუძლებელი. ინსტიტუტი დაყადაღების გამო საქმიანობას ვერ აგრძელებს. დავალიანებაა დაგროვილი თანამშრომლების მიმართაც. ინსტიტუტში 22 მუდმივი და 12 დროებითი თანამშრომელია. ბიძინა ივანიშვილი საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ დავას იწყებს. ქართულ ოცნებაში განმარტავენ, რომ ბიძინა ივანიშვილის დაცვა საერთაშორისო იურიდიულმა კომპანიას კადენ მაითავა, რომლის ვაშინგტონისა და ლონდონის ოფისების წარმომადგენლები საქართველოში რამდენიმე დღის წინ იმყოფებოდნენ. მაია ფანჯიკიძის განცხადებით, ივანიშვილის უფლებების დასაცავად შეერჩა საერთაშორისო სასამართლო ინსტიტუტი მსოფლიო ბანკთან არსებული საინვესტიციო დავების განხილვის საერთაშორისო ცენტრი. სასამართლოს დებულების შესაბამისად კადენმა ივანიშვილის სახელით მოამზადა იურიდიული დოკუმენტი უკანასკნელი შეტყობინება დავის შესახებ. დავის დაწყებაზე შეტყობინება საქართველოს პრეზიდენტმა და იუსტიციის სამინისტრომ გუშინ მიიღეს. პროცედურის თანახმად საქართველოს მთავრობას მიეცა 14 დღე, რათა მან აღიაროს ჩადენილი უკანონობა და მშვიდობიანი მოლაპარაკების გზით შეთანხმებას მიაღწიოს ბიძინა ივანიშვილის სამართლებრივ მრჩევლებთან. ამ ვადის უშედეგოდ ამოწურვის შემთხვევაში საინვესტიციო დავათა განხილვის ცენტრს დაუყოვნებლივ წარადგინება მოთხოვნა არბიტრაჟის დაწყების შესახებ, რის შემდეგაც დავა საერთაშორისო დონის სამართალ მცოდნეები განიხილავენ. From SSE ARA. სასამართლოს დებულების შესაბამისად ფირმა კადენმა ბიძინა ივანიშვილის სახელით მოამზადა იურიდიული დოკუმენტი უკანასკნელი შეტყობინება დავის შესახებ. მე შეგახსენებთ მოკლე ჩამონათვალს აი იმ დარღვეული უფლებებისა, რომელიც საინვესტიციო ასპექტში დაფიქსირდა. ეს იყო შეგახსენებთ კანონის შეცვლა, რომლის საფუძველზეც ბანკმა ქართულ 119 მილიონი ლარის ზარალი ნახა. ეს კანონის შეცვლა შეეხებოდა იპოთეკით და გირავნობით უზრუნველყოფილი ქონებების გაუფასურებას. ეს შეეხებოდა ბანკის უკანონო დაჯარიმებას თითქოს და იმ ბონუსების, რომელიც მან თანამშრომლებზე გასცა პოლიტიკური მოტივაციის გამო. აჭარაში მასწავლებლებს პოლიტიკური შეხედულებებისა და ოპოზიციურად განწყობილი ნათესავების გამო ათავისუფლებენ. ქობულეთის პროფესიული სასწავლებლის დირექტორის მოადგილეს მოთხოვეს სამსახურიდან წასვლის შესახებ განცხადება თავად დაეწია. დაეწერა უარის მიღების შემდეგ ის თანამდებობიდან განათლების სამინისტროს ბრძანების საფუძველზე გაათავისუფლეს. მიზეზად კი არაპროფესიონალიზმი დაასახელეს. ვითარებაში გარკვევას მასწავლებელი სასამართლოსა და დიპლომატიურ კორპუსს თხოვს. ოზურგეთის შემდეგ მასწავლებლებს პოლიტიკური ნიშნით ქობულეთში ათავისუფლებენ. პროფესიული კოლეჯის დირექტორის მოადგილე თამარ კაიკაციშვილი თანამდებობიდან მისი პოლიტიკური შეხედულებების გამო გაანთავისუფლეს. ჯერ კიდევ 6 ივნის კოლეჯის დირექტორმა დავით მჭედლიშვილმა თამარ კაიკაციშვილს აცნობა, რომ მასთან სურდა პირისპირ საუბარი, რა დროსაც თამარ კაიკაციშვილის მოსთხოვეს პირადი განცხადების საფუძველზე მიიღო გადაწყვეტილება და თანამდებობიდან წასულიყო. თამარ კაიკაციშვილის ძმის ადვოკატ არჩილ კაიკაციშვილის განცხადებით, მის და სამსახურიდან წასვლა მას შემდეგ მოთხოვეს, რაც მათი ერთ-ერთი ნათესავი ბიძინა ივანიშვილის მრჩევლად დაინიშნა. პროფსასწავლებლის დირექტორი დავით მჭედლიშვილი თანამშრომლის პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლების ფაქტს უარყოფს. პოლიტიკური ნიშნით ეს ადამიანი არ გათავისუფლებულა. ისრული პასუხის გამომით ვაცხადებ. სამიზნის გამო ამ ადამიანთან პრეტენზია მიეთი შენიშვნა.
მასწავლებელთა პოლიტიკური ნიშნით დევნა დღეს ქრისტიან დემოკრატებმაც გააპროტესტეს. იმას რომ ხელისუფლება მასიურად დაიწყო საჯარო სტრუქტურებში, განსაკუთრებით სკოლებში, იმ ადამიანების დაშინება, დათხოვნა სამსახურიდანაც კი, რომლებიც განსხვავებული აზრის მქონე არიან და განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებები აქვთ. Tamar Kaikatsishvilis advokatma ofitsialuri tserilebit ukve mimarta sasamartlos adamianis uplebata damtsvelebsa da diplomatiur korpus. Parisakhoshi mokhtari avtoavariis shedegad dasheobuli 5 patsienti mtsxetashi Geo Hospitalsis klinikashi rcheba danarchenebi ki Tbilisis saavatqopoebshi gadaiqvanes. Klinikashi motovsebuli patsientebis mdgomareoba am droistvis damakmaqopilebelia. Shatelidan Tbilisisken momovali mikroavtobusi gushin sagamos 9-shi 60 metri simagildan gadavarda. Avtosagzao shemtkhova Parisakhoshi sofel khakhmattan mokhta. Mikroavtobusi 16 adamiani imqopeboda madgan 4 adgilobruvi 12 ki Tbilisidan ekskursiaze iqo chasuli. Dasheobulebi arian Tbilisis 53 სკოლის მე-12 კლასის კურსდამთავრებულები და მათი სამი პედაგოგი. Ვაშლოვანში ხანძრის ლოკალიზების შემდეგ დაცულ ტერიტორიაზე შესვლა ჯერ კიდევ აკრძალულია 1000 ჰექტარის დაცვის მიუხედავად ოფიციალური ინფორმაციით ფლორისა და ფაუნის უნიკალურ სახეობებს არავითარი ზიანი არ მიდგომიათ. სპეციალისტების გაკვირვებას ასევე ხანძრის გავრცელების უპრეცედენტოდ მაღალი სიჩქარე და ტერიტორიიდან გამოსული დალუქული მანქანები იწვევს. სპეციალისტები ხანძრის გაჩენას კვლავას პროგნოზირებენ. Xandris lokalizebis shesekheb ofitsialur ganxadebebamde 4 arxis gadamghebma jgupa Vashlovanis nakrzalidan gamomavali dalukuli mankanebi da afiksira. Ar gakvt amastan dakavshirobit informa. Ara, rogorc chan sagandebo samtsakhroba datalo ugavs territoria da albat ekiqo. Zhul nivtireba ari qos ra. Samarkhi kho ara kan ragas. Dalukuli meti ra unda gamoitan mar gamagi. Metqeveta asotsiatsiis khamtsqveneli usapsqvebis gamkatsrebuli zomebisa da lukidan gamomdinare Vashlovanis territoriaze radioaktivuri narchenebis arseobas ar gamoritsxavs. Specialistis gakvirobas aseve ხანძრის გავრცელების სიჩქარე იწვევს. ერთ და ორ დღეში 1000 ჰექტარი არის. თუ გინდა ბუჩქი იყოს, თუ გინდა რა 1000 ჰექტარი, ეს ძალიან სერიოზული ის არის და მე ვფიქრობ, რომ ეს ხანძარი 1 და 2 დღე არ იყო, იქ საკმაოდ დიდი ხანი იყო და ეთყობა ჩააქრობდნენ, მერე დაიწყებოდა ისევ ჩააქრობდნენ. საგანგებო მდგომარეობა? ხო შეიძლება მიზეზე ამიხსნათ ტერიტორიაზე რატო არ მიშვებთ? Atasi hektari teritoriis datsvis miuxedavat garemos datsvis saministros informatsiit tsital nuskhashi shetanil florasa da faunas aravitari saptsxi aremukreba. Realulad dges tqeebi ari dautsveli da is informatsia titkos Vashlovanshi marto khebuchknari ganadgurda datsul territoriaze es aris shetsnoma sheqvana mosakhleobis amitomats arushveben jurnalistebs da chvens argvishveben ik tqeebshi rom ar dafiksirdes realuri surati. Ekologiuri samartlis tsentris khelmtsxveneli sakartveloshi mosalodnel khandrebs jer kidev randomime dghis tsin prognozirebda. Bilikebi una gaketes tqeebshi, una daematos reinjerebis ritsqi, imtoro sheudzlebelia ertma adamianma daitsvas 1800 hektari. Analogiuri faktebi kidev moqteba, imiton rom aris faktivrat dautsveli tqeebi da es aris sisxlis samartlis danashauli khachijis da khetagurisa, vinaidan isini arasruleben dakisrebul movaleobas. Ra moqta realurat Vashlovanis datsul territoriaze, nakrdalis ra natsili daitsva da randomat serio ზულია ზიანი. ამ კითხვებზე პასუხს მხოლოდ ტერიტორიაზე შესვლის შემდეგ მივიღებთ. აჭარაში სოფელ ჯოჭოში კალმახების რესტორანი ტურისტებისთვის საყვარელი ადგილი იყო, თუმცა ამ ბოლო დროს სტუმრები შემოაკლდა. მეპატრონე ვიზიტორების სიმცირებას ახლომდებარე ტყის გახმობას უკავშირებს. უნიკალური ჯიშის კოლხური ბზა წითელ წიგშია შეტანილი, თუმცა უცნაური დაავადების წინააღმდეგ ბრძოლის მეთოდს მეცნიერებმა ჯერ ვერ მიაგნეს. Unikaluri kolkhuri bza ganadgurebis pirasa aqarashi bzis tqebs fotoli gasvuda da khmoba daiqo adgilobrevebis tkmit kheebi sul ramdeni metveshi da zianda bzis daavadeba mklevarebma sharshem tiralos eronul parkshi tsagmoachines tumtsa tsels daavadebuli maradmtsvane tqis partobi gatslebit gaizarda kolkhuri bza sakartvelos tsitel tsignshia shetanili es kheebi aris aselze meti khoda erti tsvimi shedegat ai asel mdgomarebshi sheiqvana es kheebi და დაწვა და მოკლედ რაღაცა ზიანი მიაყენა და გააფუჭა ხეები. მე იმის შემდგომ აი ასეთი შედეგია. როგორც აჭარის გარემოს დაცვის სამართველოში აცხადებენ, დაცულ ტერიტორიებზე ბზის ნარგავების 90% განადგურების საფრთხე ემუქრება. თუმცა ტყეების მდგომარეობის შესახებ ოფიციალური კომენტარისთვის საქართველოს გარემოს დაცვის სამინისტროში გადაგვამის ამართეს. მეცხრე არხის სარსკის სამინისტროს პრესამსახურმა არ უპასუხა.
Unikaluri kolkhuri bzis sastlovani khebi ganadgurebis pirasa. Utsnoba daavadeba bzis tkhebi randomime dgeshi gaakhmo. Daavadeba mosakhleobazets ikonia gavlne radgan sofelma turistuli mizidveloba dakarga. Temur Zoidze saojaho tebis biznesi aks ambobs rom Kalmakhis restoranis stumrebs mdinaris pirats bzis lamazi khedebi khteboda. Akhla ki astlovan khebs potlebi dasvivda da khmoba daiqo. Rat khalkhi mevida da meuret movida eg samsvenebeli. Ucui naharom, naharom zebi agara, asero zebi gahma. Kolkhuri bza adgilobrivi endemurim scenaria monetesave sakheobebis daavadeba pirlad 2000 cels akhal zelandiashi shenishnes soko romsats bzis damtrobas uzodeben moguyanebit britanetchi saprangetchi germaniasa da italiashi gavrtselda. Կիտև էրցի սաշիշ ռոբիս չէ սախեպ կարեմոս դանցոլեմի տխիբուլշի ծաբլիս ունիկ ալուրի ջիշիս գանատ գուրեմի սարտխեզ է սաղոբրով են։ Ծաբս կոմպանիա վուդին պեկսի սակարտլոս մտարոբիս որիատես ծխրած Cartul Iotnebis Tribulis majoritarii deputatobis candidati Elisa Chapizetek Oaliții, care muzda cvetici cu pisham zvonerii, la șeșhartășuili, reaion și mim din are hetris, ucana noci rasandaka și rebit adilobriu mosahleu bașehnen. Titel ciclul și șetanili, unica lui Ablis Hristira, tribul și mesamet Elia Xelteba. Am crismat zilze de ahlovit, ormuția ta si cu burimetri, geamfteli, hismorebi, cerpotis porci, ichidange Italia se de turke ci ca examna. Ebulis მოსახლეობამ დიდი აქტიურობის მიუხედავად ვერ შეძლო ის რომ შეეჩერებინა წაბლის უნიკალური ხეების ჩეხვა. Უკვე 30000 კვადრატულ მეტრზე უფრო მეტი ხეტყის მასალა წაბლის ძვირადღირებული წაბლის მასალა არის გასული ტყიბულის რაიონიდან. ფუძეში შეტანილია წაბლი იჩეხება ხელისკვების არომადგენლების კორუფციული ინტერესების გამო. საუბარია მათთან დაახლოებულ ოლიგარქზე, ვინმე თემურ გულავაზე. საუბარია გულაშვილების ინტერესზე, საუბარია დავით Saakashvili's interese, Saakashvili's ojakhis tsevris, romlebits mividen ikamde rom samartlebrivi makinatsiebis sashualebit nebadartuli gakhaldes sakartveloshi tsablis gachekhva, titkos da sanitaruli tsris sababit. Kompaniya Vudipek sakartvelos tqeebshi sanitaruli tsris uplebam mtavrobis 2009 tsqlis 13 noyembris nomer 858 gankargulebis saputzolze mietsa. Asplovani da mravalsalkunovani წაბლის ხეები ინის მოტივით რომ თითქოს წაბლი დაავადებულია მოვიდნენ და მასიური ჭრები მიდის. Კომპანია Woodinpex ტყეების სანიტარული ჭრის მოტივით ეკონომიკის სამინისტროსთან 15 წლიანი ხელშეკრულება აქვს გაფორმებული. Da, uitați-vă, este mtavari ambebi ჩtiloet, Kaukasiași, arastabiluri, vitareba Rusetis, Federaciași, teroristul iactabis, gangzelebas, muasaveb, samișes, hepșe, ertebul, statabis, sahem, cpo, departament, sangariși, enatkami. Documentul este anahmat, Moscovi, Sartașorso, antiteroristul organizație, biseda, kaertienebis, akmenobași, aktiurat, monacileos, paralelurat, rusului FSB-da, sagaro, dazori, samsahuri, americis, federal, rusagamodio, bureau, central, rusadazoro, samsahur, tanertat, Sartașorso, terorismis, inam, de gipsus. Thanks very much. The group and violent extremist. Britanii გავლენიანი საზოგადოებრივი ვლადიმერ პუტინის პოლიტპატიმრების მათ შორის ფუსი რაიოტის წევრების გათავისუფლების მოთხოვნით ღია წერილს უგზავნიან. Დოკუმენტს ხელსაწერ სამი პოლიტიკოსი, მათ შორის ორი ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი დევიდ მილიბენდი და მალკომ რივკინდი. Ასევე ადამიანის უფლებების დამცველი ანეს კალამარი და კინორეჟისორი ტერი გილიამი. გავლენიანმა ბრიტანელებმა პუტინს მიმართვა დიდ ბრიტანეთში დაგეგმილ ვიზიტამდე ერთი დღით ადრე გაუგზავნეს წერილი გაზეთმა Times-მაც გამოაქვეყნა. Ალეპოში ამბოხებულებსა და სამთავრობო ძალებს შორის ბრძოლა გრძელდება. Სამთავრობო ძალებმა ალეპოს რამდენიმე უბანი დაბომბეს. Სოციალურ ქსელში დღეს გავრცელდა ვიდეო მასალა რამდენიმე ადამიანის დახვრეტის კადრები, თუმცა ინფორმაციის გადამოწმება ვერ ხერხდება. Bashar Assadი, რომელიც სახალხოდ ორი კვირა არ გამოჩენილა, მიიჩნევს, რომ სირიელთა ბედი ალეპოს ბრძოლაზეა დამოკიდებული. Siriis bedi armia sa dambuhebule pshoris bolob zolazia damokidebuli ganatskhada prezidentma Bashar Asadma Siriis sheiaraghebuli zalebis 77 tslis tavtan dakavshirebit. Rogorc opozitsiis aktivistebi atskhadeben dilidan samtavrobo jarebma klav miitanis saaviatsio Yerishi Alepoze. Siriis mskhul khalakebshi antisakhelisuflo gamosvlebis sheiaraghebul dapirispirebashi gadaizarda. Amerikis sheertebuli shtatebis tavdatsis mdivanma Leon Panetam Siriis sakitkhse sagangebu ganatskhadeba gaaketa. President Morsi is his own man.
Asadis regimi unda gadadges sheertebuli shtatebis saertashoriso tanamegobrobastan ertad zetsolas tsdilobs. Aseve mushaobt Iordaniasa da Turkechi sirieli tovilebistvis humanitaruli dakhmarebis aghmosachenat. Garda amisa ganvagzobt mushaobas Siriashi arsebuli kimiuri da biologiuri iaraghis usaptkhoebaze. Tavaria es iaraghi utsho khelshi ar moqdes. Siriaze zedamkhedvelobis gaeros misiam dgesve gaortsela tsnoba rom ambokhebulebs ukui aqt mdzime sheiaragheba da tankebi. Vaqs dadastorebuli informatsia rom opozitsias mdzime sheiaragheba aqs, mat choris tankebi. Gvaghelobs 200 khshua mokhodrili mshvidobiani mosakhleobis bedi. Arian isetebits, vins skolebsa da saavadmqopoebs sheiapara tavi. Dgesve socialuri kselebit sheiaragebuli jgupis miertqoebis dakhretis video kadrebi gaortselda. Saertishorisi organizatsiebi da media sashvalebebi amdromde verasakheleben tu vin dakhrita tqoebi. 17 თვეას ამოქალაქო დაპირისპირებას გაეროს მონაცემებით 16000 ადამიანი შეეწირა. სასტიკი ბრძოლა ალეპოსთვის მე-11 დღეა გრძელდება. Washingtoni Iranis birtuli programit shesacherebla da akhal sanktsiebs atsesebs ekonomikuri shezgudebis shesxeb gankargvuleba prezidentma Obamam gamosca. Akhali sanktsiebi faktobrivad Iranis tsentraluri bankisa da sakhmetsipo naftob kompaniis mushaobis paralizebis ken aris mimartuli. Kompaniebs Irantan biznes tanamshovleba maksimalurad ezgudebat, aseve igrzaleba sabanko operatsiebi. Akhali zomebi gansakutrebit Iraqisa da Chinetis bankebs sheexeba romlobats bolo periodchi Iranis bankebtan million dollarze meti tranzaktsia ganakhortsieles. Dasavletis kveqnebis shishobe rom Irani atomuri Arahsat armoebs oficialuri Tehrani ki irtsmneba rom misi birtuli programa mkhod shidobian miznebs emsakhureba. Bulgarii și negați să acumete samnistră Burgasis, tvitmkuleli teroristis, fotorobot avțelebs. Gamusahuleba taviskalis fragmente bis computerului analizis shedegad miigas. Fotorobotze gamusahul tavdasmils europuli garegnoba aqs, tumtsa amdromde utsnobia misi vinaoba da eromneba. Terorismat 18 iulis khalak Burgasis aeroportchi ebraeli turistebit tsavse autobushi tavi aipetka terakts, 5 adamiani emsropla 30-ze meti ki dashavda. Cartul filmi Venecijis kinofestivalze Rusudan Chqonias films gaigime Venecijis 79 festivalze uchveneben. Rejisoristvis da msakhiobebisvis filmis miçva Msopliodonis kinofestivalze sakmaud moulodneli aghmoshta. Sakartvelos, Saprangetisa da Luksemburgis ertoblivi namushevari 500000 lari dajda am filmis dafinansebas rejisoris 7 tseli eloda. Am filmis regisorit, producerit sa da scenarist autorit, is adamiania, romelit filmze u honorarot mushaobda. Datorturi dghis grafikis gamo gadaghebebs ghamis 11 saatze iqvebda da msakhiobebsats minimalur sahonorarot akhasuxtida. Gaigime Rusudan Chqonias meotkhe filmia. 7 წლის მანძილზე ვეძებდი ამ ფილმისთვის თანხას და როდესაც საბოლოო ჯამში კინოცენტრიდან დახმარება მივიღეთ, ანუ კინოცენტრში მოვიგე კონკურსი და შევძელი გადაღება, ვიყავი ძალიან ბედნიერი. Განსხვავებული ისტორიის, სოციალური სტატუსისა და გემოვნების ქალბატონები სილამაზის კონკურსზე გასასვლელად ემზადებიან. აქვთ მიზნები, რომელთა მიღწევის საუკეთესო გზად სწორედ კონკურსში მონაწილეობა მიაჩნიათ, თუმცა მოვლენები ფილმში სულ სხვაგვარად ვითარდება. Სულ ფარსში აღმოჩნდებიან ეს ადამიანები, რომლებიც იწყებდნენ ძალიან დიდი იმედებით და ყველაფერი იწყებოდა როგორც არჩეულებრივი ამბავი და ბოლოს აღმოჩნდებიან სულ სხვაგან მოხდნენ. Tamar Bukhnikashvili 10 კონკურსანტი ქალიდან ერთადერთია, რომლის შესახებაც რეჟისორმა წინასწარი წოდა, რომ ფილმში თამაშს თავაზობდა. დანარჩენი 9 გმირი დამღლელი და 6-თვიანი კასტინგის შედეგად შეირჩა. იცით რა არის? თავიდან რომ წავიკითხე სცენარი, ძალიან მომეწონა, ძალიან. თან იშვიათია მე ესეთი კარგი როლები ქალის. Და მე ამას რო დავამატოთ ის რომ ესეთი კარგად დაწერილი სცენარი, ნუ ძალიან მომეწონა. Და ყველაზე კაი ის მოხდა რომ რაც რუსო მკითხა რა რომელ როსი თამაშებდი და მე ვუთხარი რომ მოლი მოგეწონა და მე ვუთხარი ირინა და აღმოჩნდა რომ ისიც ფიქრობდა რომ ეს როლი მეთამაშა. Ვენეციის კინოფესტივალზე ქართული ფილმი 3 წლის წინაც უჩვენეს. რეჟისორი სალომე ალექსი მესხიშვილის ფილმა ბედნიერება მაშინ სპეციალური პრიზი მოიპოვა. ეს ფილმიც ქართული ქალების მძიმე ცხოვრებას გადმოსცემდა და პოლიტიკურ სოციალური შინაარსის იყო. ერის ღირსება, ერის რწმენა. Და ბოლოს ეკაბერძემ თავარი კითხვით სტუმრებისა და თემების შესახებ თავად გვესაუბრება ეკა საღამშვიდობის. საღამშვიდობისა ნათია მივესალმები მეცხრე არხის მაყურებელს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ნინა ხატისკაც.
მადლობის გადახდი და ემშვიდობა. Თუმცა დღეს გახდა ცნობილი და ეს გახდა მეცხრე არხიდან ცნობილი, რადგან პირველი კომენტარი ნინა ხატისკაცმა სწორედ მეცხრე არხის 6 საათიან საინფორმაციო გამოშვებას მისცა. გახდა ცნობილი, რომ მას ორგანიზაციის ხელმძღვანელები აშანტაჟებდნენ. Სწორედ ნინა ხატისკაცი უპასუხებს დღეს მთავარ კითხვას, ვისაუბრებთ იმ ფარული ჩანაწერის შესახებაც, რომელიც დღეს მან ასევე ექსკლუზიურად მეცხრე არხს გადასცა. Მანამდე კი რამდენად მოსალოდნელი იყო კოალიციისთვის არჩევნების დასახელებული თარიღი. დავით უსუფაშვილი გადაცემაში მთავარი კითხვა. Madlova, kada წარმატებები მთავარი კითხვა რამდენიმე წუთში ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. Თქვენ უყურებთ 19:09-ზე ნათია ლაზაშვილთან ერთად მე ხვალამდე გემშვიდობთ. ნახვამდის.